გამარჯობა, ეს არის Minecraft-ის ვიდეო გაკვეთილი დამწყებებისთვის. პირველ რიგში, როდესაც Minecraft-ს ვრთავთ, გვხვდება ეს ეკრანი. მე ყოველთვის მირჩენია, რომ full screen-ზე ვითამაშო, ამიტომ შევდივართ options, video settings და ყოველთვის მაქვს ყველაზე მაღალზე, მაგრამ ეს აუცილებლობას არ წარმოადგენს. შემდეგ შევდივართ video settings-ში და შემდეგ აქ ვრთავთ full screens. GUI scales. ვრთავ მეორეზე. Так, сул ეს არის. შემდეგ შევდივარ კონტროლში და უცილოდ ვთიშავ auto jumps. რადგან შეიძლება ძალიან ბევრი შეგუშალოს ხელი. შემდეგ ჩამოვდივარ და hotbar slot 9-ზე მე ვაყენებ tabs, რადგან სწრაფად დავაჭირო ხოლმე. და შემდეგ უკვე ვაჭერ პირველს. დავიწყოთ, შევქნათ ახალი სამყარო. შეგვიძლია ენა შეცვალოთ, თუ მაგალითად ინგლისური კარად არ გესმით, აი ამ ხილაკით. ქართულიც აქვს. აი ქართული. მაგრამ მე ინგლისური მირჩენია. რადგან მიჩეული ვარ, ამიტომ შევქნათ single players სამყარო. შეგვიძლია ეჩეთ survival, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯობია რომ დაიწყოთ easy-ით. შედარებით ადვილი იქნება. ამაში თამაში დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ ჯობია მაინც. და create new world. ამას რო დაჭირდება ცოტა ხანი. თამაში რო ჩართოთ, პირველ რიგში დააჭირეთ F3 ხილაკს. რაც გიჩვენებთ დამატებით ინფორმაციას. როგორც ხედავთ, მხოლოდ 2 გიგაბაიტია მითითებული Minecraft-ში. ამიტომ რომ არ გაჭიროს Minecraft-ო, მე გამორთავ და მეუთითებ უფრო მეტს და თქვენც განახებთ ეგ როგორ გააკეთოთ. პირდაპირ გავთიშო. შემდეგ ვრთავ Minecraft-ის launcher-ს. ეს ოფიციალური launcher-ია, მაგრამ დიდად არ განსხვავდება სხვა launcher-ებიც. Minecraft Java Edition, შემდეგ installation და edit. აი გოჭერთ edits. შემდეგ more options და აქ უთითებთ ორის მაგერ. მე რადგან 16 გიგაბაიტი მაქვს RAM-ი, აქ ჩაუწერ და ნახევარს, ანუ 800. და შევინახავ. თუ თქვენ დაუშვათ გაქვთ მხოლოდ 4 გიგაბაიტი, შეიძლება ორი დატოვოთ, მაგრამ შეგიძლიათ 4-ის მეუთითოთ. მაგრამ უმჯობესია თუ გაქვთ დაუშვათ 8, 6 მეუთითოთ, რომ ცოტა ადგილი მაინც იყოს დარჩენილი. შემდეგ ჩავწოთ ისევ თამაში. და ეხლა თუ დავაჭერთ F3-ს, როგორც ხედავთ, აქვე არის 8 გიგაბაიტი. Minecraft-ში. თამაში დაწყების დროს აუცილებელია პირველ რიგში ხე ავიღოთ. რიც სხვადასხვა იარაღები გეტება. პირველ რიგში ეგ უნდა გააკეთოთ. შემდეგ ით შევდივართ მენიუში. მარცხენა ღილაკი ჩოვლებთ, ვიღებთ ამას და ვსვავთ. და თუ დავაჭერ შრიფტს და ამას მარცხენა ღილაკი ჩოვლებრივ, ყველას გადააქცევს ფლანკებად. შემდეგ ვიღებ ისევ ამ ბლოკებს გადაქცეულს მარჯვენა ღილაკით. ახლა უკვე მარჯვენა ღილაკით ვაჭერ და არ ვშვებ, ესე ვატარებ, რაც სათითაოდ დაალაგებს 4 ცალს, რაც ქმნის crafting table. სამშო მაგიდას. რადგან მე-9 სლოტი მაქვს ტაბზე, გავთიშავ ტაბს და ვაჭერ პირდაპირ ამას აკეთებს და მარჯვენა ღილაკით ვსვავ დავლა. შემდეგ ისევ მარჯვენა ღილაკის დაჭერით ამ მაგიდაზე ხსნის ამ დიდ კუბიკს. სადაც შეგვიძლია სხვადასხვა იარაღები გავაკეთოთ, მაგალითად ისევ მარჯვენა ღილაკით, რა თქმა უნდა, 2 ცალს ზემოთ ჰორიზონტალურ ვერტიკალურ მდგომარეობაში დავალაგებ. შრიფტით ვიღებ ამ ჯოხებს. და ახლა უკვე მენიუში გავგხსნა სხვადასხვა ფუნქციები, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. მაგალითისთვის ახლა გავაკეთებ წერაქვს. და რო გავაძლიეროთ იარაღები, გვჭირდება ქვა, ამიტომ დაბლა ჩავალ. ამის გავში ქვა დაგვჭირდება, ესეთი. ყოველთვის ესაა, რომ დაბლა პირდაპირ არ
ჩათხარით მიწა, ანუ შეიძლება ლავაში ჩავარდეთ დიდი სიმაღლეზე და მოკვდეთ. ძალიან კარგი ეს რკინად შეხვდა, მაგრამ რკინას ვერ დავამტვრე ხის იარაღები, ამიტომ გავაკეთოთ ქვის იარაღი. იგივე პრინციპი აქაც. თუ დავშთ არ გინდათ ეს ყველაფერი კომბინაციები დაიზეპიროთ, შეგიძლიათ პირდაპირ აქედან აირჩიოთ რაც გინდათ. ბარი მიწისთვის არის კარგი და ქვიშისთვის. ფიქექსი, ანუ წერაქვი ქვისთვის. ხმალი სხვადასხვა რაღაცების დასახოცად და ასე შემდეგ. ოუცეც ადრე სანამ დაგამდება, იქამდე უკვე გქონდეს ან საწოლე, ან თავში საფარი, რადგან ღამით მოსტრები ჩდებიან. არ იქნება სახალისო. ახლა მხოლოდ გვაქვს 2 ცალი ქვა, გვჭირდება 8 ცალი, რომ გავაკეთოთ ხუმელი, რითიც დავბედნოთ რკინას და გამოვიყენებთ ამას, რომ იარაღები გავაკეთოთ. ადრე სტრატეგიით ყველაზე კარგი იყო, რომ დაგვეწყო თავიდან მაინინგი, ანუ საჭმალი გვეშვა ჩავსულიყავით მიწის ქვეშ და მატერიალები შეგვიგროვებინა, მაგრამ ეს 13 განახლების შემდეგ იგივე ან უკეთესი შეიძლება იყოს უბრალოდ ზღვაში მოგზაურობა და ჩაძირული გემების პოვნა, სადაც სხვადასხვა რაღაცებს ვიპოვით. ლუთ. ეს არის ზღუმელი. აქ უნდა ჩავდოთ საწვავი, შემდეგ უკვე რკინა. რადგან საწვავისთვის არც გვაქვს ნახშირი და არაფერი, გამოვიყენებ ხეს. მე ყოველთვის მიჩნია, რომ ეს გავაკეთა ხოლმე ვედრო. ანუ მიჩეული ვარ სადმე სიმაღლეზე თუ ჩავარდი. ეს დავდგა და მოდი ყველაზე ადვილი გზა, რომ მოგვდეთ Minecraft-ში არის სიმაღლეზე ჩამოვარდნა. მაგრამ წყალს თუ იქამდე დავდეთ ჩვენ ფეხქვეშ, სანამ დაბლ დავეცემით, ეს ანულებს, ესე ვთქვათ, დაცემის სიას. ახლა შეგვიძლია უბრალოდ გემი ავაწყოთ და ვიმოგზაუროთ, რომ ვიპოვოთ სხვადასხვა ლუთი. თან წავიღებ ამასაც. რადგან ყავს ცხვარი 2 ცალი, შეგვიძლია რომ ისინი გავამრავლოთ პირველ რიგში და საჭმელიც არ მოგაკლდება, რადგან ცხოველები არიან. ამ ბალახს დამტროვით, ჩვენ შეგვიძლია რამ ვიპოვოთ მსგავსი სიდები მის დათეშვის შემდეგაც. ამოვა ხორბალი, რითიც გავამრავლებთ უკვე ძროხებს, ცხოვრებს და ასე შემდეგ. ხეებს ისე დავრგავ. გვინდა რომ მაგალითად ნებისმიერ რამ აქ სლოტებში ჩამოვიტანოთ ვაჭარ შრიფტს, შემდეგ ამას, რაც ავტომატურად ჩამოვიტანს დაბლა. თუ გვინდა რომ შუაზე გავყოთ ვაჭარ მარჯვენა ღილაკს და დაახლოებით შუაზე ყოფს ერთით, თუ კენტია ერთით შეიძლება განსხვავებული დატოვოს, მაგრამ თუ დაუშვათ ეს ლუწია ზუსტად შუაზე გაიყოფ. რადგან გვაქვს ორი რკინა, cheers ავაწყობ. მარჯვენა ღილაკით გავაპარსა მცხოვრებს, უკვე 3 ცალი მატყლება, რითიც შემიძლია უკვე საწოლი გავაკეთო. თუ მოუკლავთ ცხვარს, მხოლოდ 1 ცალ მატყლს დააგდებს. ამიტომ ყოველთვის ჯობია თუ საშუალი გვაქვს, რომ cheers-ი გამოვიყენოთ მაგრატელი.
თოხი. და მოვაწყოთ პატარა ფერმა. წყლის პირას უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ფერმა. აი ამ ბლოკების ჰიდრირება მოხდეს. მარჯვენა ღილაკი შეგვიძლია დავთასოთ. ხედავთ, მაგით დაღამდება და ძალიან კარგია, რომ მოასწარეთ საძოლის გაკეთება. თუ რა თქმა უნდა ცხრებს ვერ იპოვით, უმჯობესია რაიმე თავშესაფარი ააწყოთ, ან მაინინგი დაიწყოთ, ანუ მიწისქვეშ ჩახვიდეთ. მხოლოდ ერთ მიმართულებას არ გაჩვენებთ. ეხა მე მაგალითად რომ დავველოდ მზის ჩასვლას და რომ დავიძინო, უბრალოდ გათენდება, გამოვტოვებ ხამეს და არანაირ საფრთხე არ შემექმნება. რადგან ყველას იგივე იღბალი შეიძლება არ ქონდეთ, ამიტომ გაჩვენებთ მეორე გზასაც. ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა დაძინება, თუ საწოლი არ აქვს დავიწყოთ მაინინგი მიწის ქვეშ. ამისთვის დაგჭირდება ტორჩები, ანუ ჩირაღდნები. სამ ზომბები გაჩნდება ჩავალ მიწის ქვეშ. მაგიდეს აქ დავდგავ და დავიწყოთ დაბლა ჩასვლას. კიბეებით ავაგეთ. თუ ძალიან ჩაბნელებულია თქვენ თან ხამში, შევალ ვიდეო სეტინგებში და უწევ ბრაიტნეს ბოლომდე. რაც შედარებით გაგვიადვილებს სიგნალში ხედვას. მედი ვიპოვოთ ნახშირს. უმჯობესია F-საც დააჭიროთ, როცა დაბლა ჩავდივართ, რადგან ბრილიანტები და მსგავსი მატერიალები უფრო ხშირად ხვდება 11-დან, ნუ, დაახლოებით 2-დან 16 დონემდე. ანუ ეხა ვართ, როგორც ხედავთ, აი, მარცხნივ 29 დონეზე. და ლავას ხმაც ისმის, ასევე რეკომენდაციას გაგიწევთ, რომ ჩართოთ სუბტიტრები. აქ შეხვალთ და დააჭერთ show subtitles. რადგან შეიძლება ჩვენით ვერ გავიგოთ და დაბლა მარჯვენა კუთხეში დაეწერება თუ რახმები ისმის. მე მარცხენ დაეწერა ლავა, ლავის ხმაო. ახლა გვიპოვეთ ოქრო. საკმაოდ გამოსადეგარი მენიუა ეს F3. როგორც ხედავთ, client light რო წერია, სინათლის ძალა. კლიენტის სინათლე, ასე ვთქვათ, აქ წერია 0. თუ ეს არ არის 5, უბრალოდ 6, ან უფრო მაღლა, შეიძლება რომ მონსტრები და ზომბები გაჩნდნენ. ამიტომ ჩირაღდნები მისთვის არის საჭირო, ყველა ადგილები გავანათოთ და საფრთხე არ შეექმნას ჩვენ გარშემო რაიმე გაჩნდეს და მოკლეს. მე 14-ზე ვარ, მე 13-ე, 12 და 11. ოლს კარგია 11 დონეზე ვიყოთ, რადგან მე 11 დონე არის უბრალოდ ლავის დონე და შემთხვევით 10 დონეზე თუ წინ დავიწყებთ წასვლას, შეიძლება წინ შეგვეჭეხოს ლავა და დავიწყოთ. ამიტომ ამ დროს თუ შეხებით ლავას, ჩვენ დონეზე იქნება და თუ შეგინთ არ ჩავარდით, პრობლემას არ შეგექმნას. ეს არის redstone, ამ მომენტში არ მჭირდება. Shift-ის ბლოკი არის ჩაკუნტვა. Control-ის სწრაფად გაქცევა, sprint-ი. და გაითვალისწინებთ, აი მაგალითად თუ რაიმე ჩასავარდნია დაბლა და არ გინათ რომ ჩავარდეთ, თუ Shift-ს დააჭერთ და წინ წახვალთ, წინ რამდენჯერაც არ დააჭიროთ, წინ აღარ გადავარდებით, თუ რა თქმა უნდა არ ახტებით, ანუ Shift-ს არ აუშვებს ხელს. როგორც ხედავთ, რაც უფრო სუსტია იარაღი, მით უფრო ნელია, ანუ რაც უფრო სუსტი მატერიალისგან არის შემდგარი. და რადგან ეხა მაქვს ქვის წერაქვი, ამით არ შემიძლია ბრილიანტის ან ოქროს დამაინება, ისევე როგორც ხით არ შემიძლია ქვის დამაინება.
როგორც იქნა ვიპოვეთ ნახშირი და შეგვიძლია ავაწყოთ ჩირაღდნები, ამის გვჭირდება ჯოხები და ნახშირი. Two eyes should never be slow, so that's just F's. F's got a gas, but it's a hell. I'm not sure that I'm going to choose the test at 11. She don't know if I'm going to get this. I'm going to change it. Okay, now. What's up with the last skills? Тогда я рабыс магидис. Тогда вот об гададнобас металлебис, რაც ვიპოვე. Промышленный ркина. Დავუშვათ ესე მივდივართ ერთ ხაზზე და ვერაფერი ვერ ვიპოვეთ და უკან მოტრიალება გვინდა. უმჯობესი იქნება რომ პირდაპირ უკან მოტრიალების მაგიერ წავიდეთ გვერდზე, მაგალითად სამი ბლოკით და მეოთხიდან უკვე დავიწყოთ მოტრიალება, რადგან ბრილიანტი შეიძლება იყოს ამათ შორის და თუ მაგალითად ერთი თუკან დავიწყოთ ან ორი თუკან, აქედანაც დავინახავთ, რადგან ორ ბლოკზე მაინც არის ხოლმე გავრცელებული ბრილიანტის ვეინი, ანუ ბრილიანტის ჩანტი. ამიტომ სამი ბლოკის შემდეგ მეოთხე ბლოკიდან უკან წავიდეთ და უფრო მეტი შანსია ბრილიანტი ვიპოვოთ ესე და უფრო სწრაფად. როგორც ხედავთ, ლაბის ლაზერი ვიპოვოთ. ეს გამოსადეგარია, რომ გავაძლიერო ჩვენი არაღები მომავალში. Да, როგორც ხედავთ, ვიპოვეთ ბრილიანტი. Там ამ სერიების პირველი ბრილიანტი. Наркинац ვიპოვეთ, სანდარი. Да, შეგვიძლია დაიმონდის წერა ქვევაწყოთ ბრილიანტის წერა ქვე. Видите, чего на обсидиане всегда вам трогает. А если вы тугой норо про укетеси шедаги контес, да бриллианты вы спомнится, шегу зил да учерт F сами плюс G, да чё я нухай, да вот так чанкебис, ბორდერებს, ანუ როგორც ვთქვათ, chunk borders shown. Chunk-ი არის 16-ზე ბლოკები, რომელთაც არის დაყოფილი Minecraft-ი. Და თითო chunk-ში 2.5 ბრილიანტის პონის შანსი გვაქვს. ამიტომ მაგალითად კიდეებზე რომ დავიწყოთ ძებნა, როგორც აქ დავინახეთ, დაიმოდი აქ იყო ერთ chunk-ში. ანუ ამ chunk-ში რომ გავაგრძელოთ ბრილიანტის ძებნა, ნაკლებ შანსი გვაქვს რომ ვიპოვოთ, რადგან უკვე ამ ჩანკში ვიპოვეთ ერთი ბრილიანტი. ამიტომ შემდეგში დავიწყოთ ზებნას ახლა. როგორც ისე ვაგიხსენეთ, სამი ბლოკით. და როგორც ხედავთ, შემდეგ ჩანკის დაი ბრილიანტებიც ვიპოვეთ. Бриллианты შეიძლება შეგხვდეს 1 ცალიდან 9 ცალამდე, 9 ცალამდე. Чем могу бы дохлоб 12 рკინა, ამიტომ შეგვიძლია რაღაცები ავაწყოთ, როგორც არის. Бриллиантის არ გვინდა რკინის აბჯარი. Ანუ შრიფტის დაჭერით და შემდეგ მარცხენა ღილაკით პირდაპირ ჩაიცვა ეს შარვალი აბჯარი. Ანუ ხელში დაჭერის შემდეგ მარჯვენა ღილაკით ავტომატურად ჩაიცვა. 5 ცალი რკინა დაგვჭა.
აბჯერ კარგია, მაგრამ თავიდან ჯობია იარაღები ავაწოთ ჯერ. ცული მომწოსმე საბრძოლველთაც. ატაკ სპიდი, ასე ვთქვათ, შეტევის სისწრაფე ცოტა ნელი აქვს, მაგრამ დიდი ზიანი აქვს. ბრილიანტს ვიპოვეთ, ყოველთვის ეცადეთ, რომ ორი ცალი გადაინახოთ პიკექსის გაკეთების შემდეგ, რადგან ორი და ბრილიანტი გვჭირდება იარაღების გასაძლიერებელი და სხვადასხვა რაღაცების გასაძლიერებელი მაგიდის ასაწყობად. 4 ოფსიდიანი, 2 ბრილიანტი და 1 წიგნი. ოფსიდიანი რო ვიპოვოთ, უნდა ვიპოვოთ ლავა. ერთ ბრილიანტი პოს. მე შედარებით გამომართლა, ესე სწრაფად იშვიათად შეიძლება იპოვოთ ბრილიანტი. უკვე მაქვს 18 ბრილიანტი, რაც ძალიან კარგია. თითქმის ყველა იარაღის ეკითხება შეგვიძლია ამით. როგორც ხედავთ, ინვენტორში ძალიან ბევრი ისეთი რაღაც მაქვს, რაც არ მიჭირდება და მსგავსი რაღაც ვაკეთებ ხოლმე და შემდეგ რაც არ მინდა, მენიუს ხსნი, ვიღებ მარცხენა ღილაკით და უყრი პირდაპირ. კობლსტოუნი ალს ალბათ გამოვიყენებ, ამიტომ ექნება მიწას და მსგავს სხვა ბლოკებს ნაკლებად. ასევე ხის იარაღებიც აღარ მინდა, არც ქვის იარაღები. მხოლოდ დავიტოვ რკინას, რკინის იარაღებს და ბრილიანტის იარაღებს. სხვა რაღაცები გამოსადეგარია. თუ მაგალითად ამებს შეიძლება რამეში გამოიყენოთ, ასაში შეშენებლად ან რაღაც შეგვიძლია ავაწყოთ ჩესტი და ჩავალაგებთ ყველაფერს. თუ გავათავისუფლოთ ჩვენი ინვენტორი. როგორც ხედავთ, უკვე საჭმელი გვითავდება, 3 ცალი დავუკლა უკვე. შეიძლება უკვე გათენებულიც კია. დავიდეთ მაღლა. ამას დავტოვებ აქ, იმიტომ შეიძლება კიდევ მომიწიოს ჩამოსვლა. ან რაღაც ბლოკებს ავიღებ სახლის დასაშენებლად. უმჯობესია 3 სიმაღლე ჰქონდეს, რადგან ჩამოსვლისას ყოველ ბლოკს თავი არ ურტყათ. რადგან მაქვს ნახშირი და ხე არ გვაქვს, ერთ ცოტა ავაწყოთ ტორჩები. ერთი კატ მოვიდა მარცხენა ხელში. ლავის ხმა ისმის. შეგვიძლია მის მიმართულებით წავიდეთ, მაგრამ შეგიძლიათ დააჭიროთ შრიფტს, რომ შემთხვევით დაბლავს ჩავარდეთ. ხმა აღარ ისმის. აღარ კიდე გავიგეთ, ანუ არ გამიგია, მაგრამ დაიწერა. შეიძლება ცოტა მაღლა იყო და მაგიტო. აი როგორც ხედავთ, ლავა არის აქ, მაგრამ მხოლოდ ერთი ცალი სოურსი აქვს და ეს საკმარისი არ იქნება. მაგრამ სამაგერეთ გვაქვს რკინა, რაც გამოსადეგარია ჩვენთვის. აი შრიფტს დავაჭრე წინ წავალ, არ უვარდები. თუ შრიფტს არ ამეშვა, ან არ ავხდი.
მაგიტო auto jump-ი ცუდი, იმიტომ რომ შეიძლება წინ თუ ბლოკი ავტომატურად ახტეს და ჩაბარდეს დაბლა. და ყოველთვის რეკომენდირებულია გავთიშოთ auto jump-ი. ამისგან. აი დაბლა ჩახტომისას, ერთი ბლოკი დაბლა. ოდნა ვუშვებ shift-ს და ვაჭერ ისე. დაბლა წახტავ. სიფრთხილე გამოვიჩინა. აი ამ თომოთარი წყალს და დავშო ჩავარდნისას შემიძლია დავარდნამდე დავდო დაბლა და არ დამაგდო ისეც. შეიძლება ხომ არ ავიდეთ. კიდე ერთხელ დაღავნა, მაგრამ არა უშო საწოლი გვაქვს და შეგვიძლია გამოვიტოვოთ ხოლმე. როცა რაიმეს ურტყავთ, F3-ს გავთიშავ. თუ ხედავთ კურსორის ქვეშ, ხმალისავით ივსება. სანამ ბოლომდე არ შევსება, ეცადეთ რომ არავის არაფერს არ დაარტყათ, რადგან ნაკლები ზიანი შედის მაგ დროს. ხმალი, რადგან სტრაფი ატაკს მიდი აქვს, უფრო სტრაფად ივსება, ვიდრე ცული. მაგრამ სამაგერად ცულს ბოლომდე შევსებულს როცა ურტყავთ, უფრო მეტ ზიანს აკლებს, ვიდრე ხმალს. ზომბები იქნება საუსე. ამიტომ სწრაფად მეცდები დავამტრიო ხე. ბორდერებს გავთიშო. გამოვტოვებთ ამას. დელცინ დაიწვევი. ნერვსაა ახტომის დროს დაბლორო წახტებით და რაღაც ნაბერწკლებით რო იყრევა, მაგ დროს უფრო მეტი ზიანი შედის. ზომბის ხორცს შეჭამთ. შეიძლება მოიწამლოთ, ნუ თან მოწამლოც არ არის. შეიძლება გვაქვს ხორცი, კრიფერმა აფეთქა ძროხა, ამიტომ თუ მაგალითად მაუსს გადავატარებთ ნებისმიერ რაღაცას, მაგალითად ხმალს და გვინდა რომ პირველ სლოტში იყოს, ვაჭერთ ერთიანს. მაგალითად პიკექსი, წერაფი ორიანი, ეს სამიანი და ასე შემდეგ. თუ კარგი საჭმელიც გაქვთ, როგორც არის სტეიკი, ეცადეთ რომ ჯერ ეს ეფექტი გავიდეს. აი ეს შიმშილი და შემდეგ შეჭამოთ, თუ ისევ გვაკლია საჭმელის ბარები.
როგორც დაინახეთ, არც ის სასურველი არ არის ღამით გამოსვლა. ამიტომ ავაშენოთ სახლე. ძვლები გამოგოდგება. Давастрапот сценарийების ამოსვლა, რომლებიც დავდესეთ. Мы сейчас ძულებს, მაგ ჩავსო, ჩვენ გვაქვს bone meal-ი. მას შეიძლება სტრაპოთ ამოიყვანს. აი როგორც დაეხედავთ, აი ყვითელი როცა იქნება, ну ღია ფერის, უფრო მზად არის ესენი და შეგვიძლია დავამტვრიოთ შეგვიძლია მარცხენა ღილაკით და დავდესოთ. თუ თქვენი შიმშილი ჩამოვა მხოლოდ სამ ბარზე, სწრაფად ცირბილი აღარ შეგეძლებათ, ამიტომ ყოველთვის ეცადეთ რომ სამის მაღლა გქონდეთ შიმშილის ბარი. შიმშილი ჩამოდის სწრაფად სირბილის დროს, ხტუნაობის დროს, ან ზიანის შემოსვლის დროს. როგორ შესაძლებელია თუ თავიდან აირედებთ, ნაკლებად დაგაკლებათ შიმშილის ბარები. შევავსებ ამ კრიპერის მიერ აფეთქებულ ადგილებს. რადგან საკმარისი სტიქები გვაქვს ან ჯოხები, შეგვიძლია საკმარისი თორჩებიც ავაწყოთ. შირაღდნები. რომ გავანათოთ ეს გარემო. როგორც აღვნიშნავთ, თუ გავანათებთ ამ ადგილებს, მოსტრები არ დაშტებიან. ეს ახლო-ახლო გავანათებ. და ბევრად უსაფრთხო გახდება ეს კონსოლი. ესეთ ეგარეს ხამით გავარკვევთ რამდენად უსაფრთხოა. ახლა ვაშენებ სახლს. კრიფერი ამოდის. კრიფერი დილით არ იწვება. მოიცდები რომ არაფეთქდეს. სტრაპოთ უნდა გაერიდოთ, აფეთქება ვერ მოასწროს. ორი კრიტიკული დარტყმით უკვე მოკვდა. რადგან ბოლომდე ვერ გავანათებს, ამიტომ გაჩნდა ნებოთა. თუ შედაგჭირდება რომ მინა გავაკეთოთ, სახსახ ახლოვე ამაშენებ. ასეთ გარში შემოვარტყო. შენ თან ჩაიკეტოს. ტრიფ შევამაღლებ. შენ გარში შემოვარტყო ზემოთაც. ცალე შემგვილა მარჯვენა ღილაკით ეს შემოატარო 16 ცალი. ამინა მოს. კარებსაც გავაკეთებ. სოფორის ხიყოს. კარები ესეკეთება. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის შეიძლება აქედან იპოვოთ. სწავს რაღაცები, თუ მატერიალები გაქვთ. მენიუშიც დაემატება. ამის შექმნის ფუნქცია. აქვს
მაღალ ხეში მოვარდო. Თუ ხელში დავიჭერთ ხორბალს, ესე მე გარეთ შენ გამოყვნენ ეს ცხოველები. ქათმებზე იგივე ეფექტი აქვს სიდებს. Там была на тыфок. Это сликары бы шли сюда, пока цикла убитал. Наверное, лакары бы там, там мини-сплогипс. Кого это, правда, ну, пробуйте, если там что-то. Ali rokon. Ja sa khurave. Slabebs gavaketeb, radom pro meti gekneba, skorsat. Ali sheizloba tabla, eso tkot dasvates, magram etsat ro magla dao misot blokis tavshi. Da magla dachteba. Тамаше ми доме горсе ан ро ძალიან კარგი ატმოსფერო და დამამშვიდებელია ძალიან. Рато ხარ ჩემ სახლში. That's unacceptable. სახლი უკვე დასრულა. მაგრამ შეგინთა დეკორაციები რა დარჩება ხა? როგორც ხედავ, რადგან გავანათეთ ჩვენი კუნძული მოსტრები არ გაჩენილო, ხოლო იქით როგორც ხედავთ თვალები ანათებს, ანუ მოსტრები თარია. მან ზემოთ აი კრიფერია და სხვადასხვა მოსტრები, სადაც განათებული არ გვაქვს. ანუ დღეს ვიდეო კლუბში ბევრი რაღაცა ახსენით, მაინინგი და ასე შემდეგ. პირველი სახლი წავაშენებთ. შემდეგ ვიდეო კლუბში განაღებთ. როგორ ავაწყოთ ცხოველების ფერმა და ნუ გზაში მოვიფიქრებთ რა გავაკეთოთ შემდეგ ვიდეო აკუთილებში. მადლობა ყურადღებისთვის. თუ დაგაინტერესათ, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგი სერიაც არ გამორჩეთ. მოგალ შეხვედრამდე.